საქართველოს პარლამენტის წევრის ელისო ჩაფიძის ინიციატივით ტყიბულის მაჟორიტარი დეპუტატის ბიუროს თანამშრომლებმა სოციალურად დაუცველ მცირეწლოვან ოჯახებს საახალწლო საჩუქარი მოუმზადეს. ტყიბულის მუნიციპალიტეტის სოფელ ახალსოფელში მცხოვრებ მრავალშვილიან ექვსსულიან რიჟამაძეების ოჯახს, რომელსაც აგვისტოს თვეში სოციალური სამსახურის აგენტის მიერ შევსებული დეკლარაციის შემდეგ ყოველთვიური დახმარება მოეხსნა, მაჟორიტარი დეპუტატი ყურადღებას არ აკლებს და ამჟამად ბიუროს თანამშრომლებმა ნათია ამბროლაძემ და ლელა კახიძემ ელისო ჩაფიძის სახელით საახალწლო ნობათი მიართვეს. ოჯახის დიასახლისი ლელა წივწივაძე და პატარები ვიკა და მონიკა რიჟამაძეები სამადლობელ სიტყვებს არ იშურებდნენ დეპუტატის მისამართით. ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისთვის. ქალბატონმა ელისომ გამოიჩინა გულისხმიერება და პატარა საჩუქარი გაგვეკეთა. პატარა კერა ჩემი შვილებისთვის დიდი არის და ნამდვილად დიდს ნიშნავს, ბევრს ნიშნავს და გაახარა ჩემი პატარები. მადლობას მოუხდი ქალბატონ ელისოს, ჩვენ დეპუტატს. ახალწესულოცა ქალბატონ ელისოს სულ სიკეთე ქონდეს, ასევე თქვენს ყველას თანამშრომლებს. Та ძალიან, აი როგორი გახარებულიც ახლა მე ვარ, ხო სულ ისე ბედნიერები და ჯამრთელები და გახარებულები ყოფილიყავით. დიდი მადლობა მინდა რა უთხრა ელისო დეიტას, რადგან გაგვახარა და საჩუქრები გამიგვიქსოვა. ტყიბულის მაჟორიტარმა დეპუტატმა ქალბატონმა ელისო ჩაფიძემ გადაწყვიტა, რომ პატარა საახალწლო საჩუქარი გაეკეთებინათ სოციალურად დაუცველი ქამლეტი რიჟამაძის ოჯახისთვის და ჩვენც მოუვედით, მოულოცეთ მცირედით, მაგრამ მთელი გულით გქონდათ, რომ ვუსურვოთ ამ ახალ წელს. პრობლემების მოგვარების წელი ყოფილიყოს და რა ვიცი, ყველაფერი საუკეთესო ყოფილიყოს ამ ოჯახისთვის და მთლიანად სრულიად საქართველოსთვის მომავალი ახალი წელი. ჩალაღანიას ქუჩა ნომერ 29-ში მცხოვრები გაბრეჭიძეების ოჯახის პატარებმაც მიიღეს დეპუტატის საახალწლო საჩუქარი შობა ახალი წლის მილოცვითა და კეთილი სურვილებით. ამ სიურპრიზით გახარებული პატარები სიხარულს ვერ მალავდნენ გამოჩენილი ყურადღებისა და გულისხმიერებისათვის. მოულოდნელი იყო ეს ამბავი ჩემთვის. უღრმესი მადლობა ქალბატონ ელისოს. თე რა ვიცი, ვულოცავ ახალ წელს, მრავალს დაესწროთ, ხვავი ბარაქა და მთლიანად საქართველოს მშვიდობას უსურვებ. ჩვენ არაერთხელ დაგვჭირდა დახმარება, გაგვიწია ნამდვილად დახმარება ჩვენ ოჯახს და უღრმესი მადლობა ჩემგან, მე მეტი არაფერი არ მეთქვის ნამდვილად. ძალიან დიდი მადლობა მას.